მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ აი ესეთი ყოველდღიური პროგნოზები, ინფორმაციები და თემატური საჯარო გაშლები და აგრეთვე პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა, აი ახლა მინდა შემოგთავაზოთ პარასკევი დღისთვის პროგნოზი, ინფორმაცია, რასაც გეგმავთ თქვენ პარასკევი დღისთვის. აბა ვნახოთ, როგორ მოახერხებთ იმ თქვენი ჩანაფიქრის შესრულებას თქვენ ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში, აგრეთვე თქვენ პირად ურთიერთობას როგორ ხედავს ტარო ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, თქვენს კარიერას, ფინანსებს, ბიზნესს, თქვენს ჯანმრთელობას და აგრეთვე თქვენს დამოკიდებულებას საზოგადოებასთან და პირიქით ადამიანების, ანუ საზოგადოების დამოკიდებულებას თქვენს მიმართ. მოდით ვნახოთ, აბა რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ტაროს. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. და ესე იგი, უნდა მოგაწოდოთ მე თქვენ პარასკევი დღის პროგნოზი სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა სფეროებში. როგორ იგრძნობთ თავს თქვენ პარასკევ დღეს? ნახოთ აბა. ეს შეეხება პირად ურთიერთობას, კარიერას, ბიზნესს, საქმიანობას, ჯანმრთელობას და ბოლოს თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ პარასკევ დღეს. ეს იქნება უძრავი ქონების გაყიდვა თუ ყიდვა, ეს იქნება მანქანის ყიდვა თუ გაყიდვა, ეს იქნება ჯანმრთელობის საკითხები თუ ახალი საქმიანობის დაწყება. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამ ყველაფერს, როგორ ხედავს ლენორმანი. პარასკევი დღე, პირველი ვარიანტისთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც ვისაუბრებ, ვიზედაც რეზონირდება აი ეს ინფორმაცია. აბა ვნახოთ, პირველი ვარიანტი, პირადი ურთიერთობა პარასკევი დღისთვის. როგორ ხედავს ლენორმანი პარასკევი დღისთვის პირად ურთიერთობას, თქვენს პირად ურთიერთობას? თქვენი ურთიერთობა, რომელიც წარსულში ჩანს თითქოს და თქვენი ფიქრები აი ამ წარსულზე, რომ იყავით აი ასე და დღეს თქვენ უყურებთ დისტანციურად ერთმანეთს, შეიძლება ეს კონტაქტი ქონდეთ მესენჯერით, სოციალური ქსელებით. აბა ვნახოთ, თქვენი კონტაქტი როგორ გრძელდება. კი, გრძელდება თქვენი კონტაქტი აი ასეთი მიწერ-მოწერებით. დიპლომატიური აი ესეთი საუბრებით. რომ არ გინდათ, რომ ერთმანეთს აწყენინოთ. მოდით ვნახოთ ამ ურთიერთობის პერსპექტივა. გაინტერესებთ, ხო? ამ ურთიერთობის პერსპექტივა, რომელიც აი აქ არის დაფარული სახით. აბა ვნახოთ, რას ფარავს. ურთიერთობა, რომელიც გავს თითქოს რაღაცა ისეთ დასრულებულს ამ ეტაპზე. აბა ვნახოთ პერსპექტივა, ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. ამ ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. თქვენ თითქოს გინდათ შერიგება, უფრო სწორად გაგრძელება ამ ურთიერთობის. მოდით შევეკითხოთ აბა, რამდენად არის ეს ურთიერთობა თქვენი? არა, ჩემო კარგებო, ეს ურთიერთობა თქვენი არ არის. შეიძლება ახლა ვიღაცა მითხრას, რომ რა ხისტი ხართ, როგორი აი ესეთი უარყოფითი ემოციების ინფორმაციები მოდის თქვენგან. არა, ჩემო კარგო, მე არაფერს არ ვიგონებ. აი უბრალოდ რა შეკითხვასაც ვსვავ, ის ინფორმაცია, ესე იგი, ხო დავსვი აქ შეკითხვა, რომ ესე იგი რა პერსპექტივა აქვს, ხო? აი პერსპექტივა აქედან არ ჩანს, რა გავაკეთო. ტარომ წაიკითხა ეს კონკრეტული ადამიანების ინფორმაცია.
ტაროს მომართავენ უფრო ისეთი ადამიანები, რომელთაც ანერვიულებთ ეს ურთიერთობა, რომელთაც დაპაუზებული აქვთ ურთიერთობა, რომელთაც აინტერესებთ საყვარელი ადამიანი, გადმოდგავს თუ არა ნაბიჯს, აი ესეთი ადამიანები. და რაღაცნაირად გიკვირთ, რომ ვთქვათ, დაიჭიროს ტარომ აი ესეთი ინფორმაცია და მეც ამას ვკითხულობ. მოდით მაშინ ასე გავაკეთოთ. პირველი ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობის ცვლილებები. აბა ვნახოთ პირად ურთიერთობაში ახლო მომავალში. მარტო არ შემოვიფარგლები, ეხლა პარასკევი დღით, რახან ასია. მოდით აბა ახლო მომავალში, აი ძალიან მოკლედ შევეკითხოთ. პირველი ვარიანტისთვის ახლო მომავალში პირადი ურთიერთობა. ეს დავინახეთ, რომ ამას პერსპექტივა არ აქვს, ხო? ყველამ დავინახეთ. აბა ვნახოთ ეხლა ახლო მომავალში, აი მაგათად 2022 წელს, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენ ცხოვრებაში პირად ურთიერთობას. ნახოთ აბა. აბა ვნახოთ, აი აქეთაც მაინტერესებს. ისიც რა არის, აი აქ ჩანს თითქოს კიდევ აი ამ ურთიერთობის გაგრძელება. ეს ურთიერთობა ესე ადვილად არ დამთავრდება, შეიძლება ითქვას 2022-შიც გადადის. მოდით ნახოთ 2022 წლის მეორე ნახევარი. 2022 წლის მეორე ნახევარი. თქვენ აკავებთ ამ ურთიერთობას, თქვენ გინდათ, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს, იცით? თქვენ 2022 წლის მეორე ნახევარი, როგორ ხედავს პირველი ვარიანტისთვის პირად ურთიერთობას. სოციალური ქსელები, საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა და აბა რა გადის თქვენგან, ნახოთ. აჰა, წარსული, თქვენი ფიქრები და უკვე თქვენ ჩანს აი აქ, რომ გონება გაგინათდებათ და ყველაფერი ნათელია უკვე თქვენთვის. თქვენ უკვე საუბრობთ 2022 წლის მეორე ნახევარში, უკვე წასულზე და უკვე დარწმუნებით საუბრობთ, დარწმუნებით და დარწმუნებული ხართ, რომ კონკრეტული ადამიანი თქვენ მხოლოდ გატყუებდათ. აი ნახეთ. აი ეს მოხდება 2022 წლის მეორე ნახევარში დაახლოებით აი ესეთნაირად. ანუ რისი თქმა მინდა ეხლა, აი ეს ძველი ურთიერთობა, რომელიც ეხლა დაპაუზებული და რომელშიც თქვენ ხართ შორიშორ, დისტანციურად საუბრობთ და ძალიან ისე დიპლომატიურად, რომ არ გინდათ, რომ ერთმანეთს გული ატკინოთ. უფრო თქვენ გინდათ, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს. მას არ უნდა ამ ურთიერთობის გაგრძელება, თუმცა ამას არ გაჩვენებთ თქვენ. აი მისი ეს სურვილი გამომჟღავნდება 2022 წლის მეორე ნახევარში. ეს მოხდება თანდათანობით და ამას თქვენ დაინახავთ. ახლა ძალიან შორმანძილზე, ახლა 2023-ზე და ხომ არ გავშლი. ჩვენ საუბრობთ პარასკევი დღისთვის. კარგით, გადავიდეთ ახლა. პირველი ვარიანტის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. აი ძალიან მინდა ხოლმე, რომ წავიკითხო მეტი ინფორმაცია, იმიტომ რომ ამოდიოდა კიდე რაღაცები და მეც მაინტერესებდა. მაგრამ სხვებსაც ხო აინტერესებთ პარასკევი დღის ინფორმაცია, ხო? მოდით, კარგით, ვნახოთ ახლა. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, შემოსავალი, ახალი საქმიანობა. ვნახოთ, როგორ ხედავს პარასკევი დღისთვის. პარასკევი დღისთვის პირველი ვარიანტი. პარასკევი დღისთვის პირველი ვარიანტი. საქმიანობასთან დაკავშირებით. რაღაცა კარგი ამბავი, უფრო სწორად, კარგი ამბის შანსი იყო საქმიანობასთან დაკავშირებით, კარიერასთან დაკავშირებით, ფინანსებთან დაკავშირებით, მაგრამ აი რაღაცნაირად გაჩერდა ეს ამბავი. და აბა ვნახოთ ამ გაჩერებასთან დაკავშირებით რა არის. ხელს უშლის რაღაც სახელმწიფო სტრუქტურა, რაღაცა დაწესებულება, ვიღაც აი რაღაც კონკრეტული რაღაცა
აი როგორ გითხრათ, აი საგადასახადო თუ რაღაცა, აი ეს ძალიან ჩაეკვეხა, უკაცრავად პასუხია აი ამ საქმეში, თორე ყველაფერი კარგად მიდიოდა. ვნახოთ აბა როგორ აღწევთ თქვენ თავს აქ აი ამ ამბებს, მშვენივრად კარგად და აბა რა მთავრდება კარიერა ბიზნესში. კარიერა ბიზნესში მთავრდება ჩემოკარგებო, მოტყუება, გაცურება, გადაგდება, ასე რომ ესე იგი თქვენ თუ ვინმე გატყუებდათ, აი ეს ყველაფერი ნათელი გახდება თქვენთვის. აი სწორედ აი ამ საგადასახადოა თუ რაღაცა არის, მოკლედ ვიღაცა პიროვნების თუ ვიღაც აი რაღაც ადამიანთა ჯგუფის ჩარევის შედეგად, მართალია ეს არ გესიამოვნებათ თქვენ საქმესთან დაკავშირებით, აი ამ ადამიანების ტრიალი და მოძრაობა, მაგრამ ერთის მხრივ ეს კარგიც იქნება, იმიტომ რომ თქვენთვის ნათელი გახდება ის ამბავი, რომ ვიღაცა გატყუებდათ საქმეში, საქმესთან დაკავშირებით ვიღაცა გატყუებდათ და ვიღაცა თვალებში ნაცარს გაყრიდათ. ხო, რაღაც აი ასეთი ინფორმაცია წაიკითხეთ, არა ვიღაცის ინფორმაცია. პირველი ვარიანტისთვის ჯანმრთელობა. ნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი პირველი ვარიანტისთვის ჯანმრთელობას. პარასკევი დღის პროგნოზი. ჯანმრთელობა ვნახოთ. მე მგონი ხვდებით თქვენ, რომ არკანებს არ ვიღებ, არ ვარჩევ ლამაზ-ლამაზ არკანებს და პოზიტიურ არკანებს, რაც ამოდის, აი ეს არის. რაც ამოდის, ამოვიდა ორი ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ამოვიდა ორი არკანი. აბა ვნახოთ რაღაცა ინფორმაცია ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ინფორმაციას ელოდებით და რა გადის. აბა ვნახოთ, შეიძლება ინფორმაციას რაღაც იცით რასთან დაკავშირებით, შეიძლება ჩაბარებული გაქვთ ანალიზი, შეიძლება ექიმის პასუხი გაინტერესებდეთ, შეიძლება აი რაღაც თქვენ ჯანმრთელობის ირგვლივ რაღაცა გაინტერესებდეთ და ვნახოთ რა გადის თქვენგან. თქვენგან გადის ეხლავე არაფერი, უფრო სწორად თქვენი კმაყოფილება ჩანს ჯანმრთელობასთან მიმართებაში. არაფერი საშიში არ არის, რაღაცა პრობლემა იყო და ეს პრობლემაც გადის, აი ესეთნაირად. შემდეგ, სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ, ოჯახის წევრებთან დამოკიდებულება, მეგობრებთან დამოკიდებულება. ნახოთ აბა როგორ ხედავს არო ლენორმანი. სოციუმში თქვენი ურთიერთობა ძალიან კარგად ჰარმონიზირებული ურთიერთობა გაქვთ ჩემოკარგო და გაწონასწორებული, ძალიან კარგი. თქვენ სასურველი ხართ საზოგადოებისთვის და ოჯახის წევრებისთვის. და ბოლოს, პარასკევი დღის ჩანაფიქრი პირველი ვარიანტისთვის, რასაც გეგმავთ თქვენ პარასკევ დღეს. ნახოთ აბა როგორ განხორციელდება, როგორ ხედავთ თქვენ ლენორმანი აი ამ პარასკევ დღეს, როგორ ხედავთ აბა ნახოთ პარასკევ დღეს. პარასკევი დღის ჩანაფიქრი, თქვენი ჩანაფიქრი პარასკევი დღე. გზის გასაყარი ჩანს აქ პარასკევ დღეს, სავარაუდოდ რაღაცა უნდა გადაწყდეს ამ პარასკევ დღეს, თქვენი ჩანაფიქრი და გადაწყდება. აბა ნახოთ როგორ გადაწყდება, როგორ აი რაღაცა პრობლემა გშორდებათ თქვენ, რაღაცა მტკივნეული პრობლემა, რაც ამდენ ხანს ძალიან ბავშვივით გეგონათ, რომ ისეთი სათქვენო იყო ეს ამბავი, აი ეს ჩანაფიქრი, სულაც არ ყოფილა ესე ჩემოკარგო და თქვენი დამშვიდება ჩანს და თქვენი განთავისუფლება ჩანს აი ამ სიცრუიდან, ასე ვთქვათ, და სიხარული, განთავისუფლება სიცრუიდან. სიცრუეში იმყოფებოდით ამდენი ხანი,
და რაღაცა სიტუაციასთან დაკავშირებით. Მინდა გაჩვენოთ ეს არგანები. აი ესე გამოიყურება. Აი ნახეთ, მინდა გაჩვენოთ აი ეს გზის გასაყარი ჩანს და აი რაღაცა პრობლემა გშორდებათ თქვენ. Პრობლემა, საფიქრალი. Და აქეთკენ უკვე სიმშვიდეა. Აი ნახეთ, აქეთ სიმშვიდეა თქვენი დამშვიდება და სიხარული. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო პარასკევი დღის პროგნოზი. ძამით სურათს გადავიღებ. ესე გამოიყურება, ესე იგი, აი ესეთი ინფორმაცია მოგვაწოდა ლენორმანმა ჩვენ პარასკევი დღისთვის პირველი ვარიანტისთვის. მოდით ახლა მეორე ვარიანტი, ხო? მეორე ვარიანტი. ნახოთ. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტისთვის როგორ ხედავს პირად ურთიერთობებს ლენორმანი მეორე ვარიანტისთვის? მეორე ვარიანტისთვის როგორ ხედავს ლენორმანი? აქაც ჩანს რაღაც ესეთი დროებითი დისტანციური რაღაც ესეთი შორიშორ ხართ თქვენ შორიშორ და აი აქ მე მგონი უფრო მეორე ვარიანტი უფრო ეკუთვნის კანონიერ ქორწინებაში მყოფ წყვილს. აი ოჯახი და საქორწილო ბეჭედი, ხო? და აი აქ რაღაცა ჩანს ცოტა დაპაუზებული რაღაც ისეთი ურთიერთობა. როგორ იცით, ხართ ერთ ოჯახში, მაგრამ თქვენ შორის არის რაღაც ისეთი სიცივე, რაღაც ისეთი დამოკიდებულება, რომ ხართ ერთად, მაგრამ არც ხართ ერთად. აი რაღაც ესეთი. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ურთიერთობას ახლა. აი ნახეთ, ამოვიდა ოჯახი. ოჯახის ამბებია ეს. ეს ხდება ოჯახში. ო, გაგიკვირდებათ ალბათ, მაგრამ თქვენ შორე, თქვენს ცოლ-ქმარს შორის მიდის რაღაცა საუბარი ესეთ ფინანსებზე. ფინანსებზე მიდის საუბარი და აი ეს აფუჭებს რაღაცა თქვენს ურთიერთობას. ამაზე გაქვთ კამათი. ამოვიდა ოჯახში. ოჯახური სიტუაციაა ჩვეულებრივი. აბა ნახოთ ჩვენ, აი ეს ურთიერთობა ხომ არ გასერიოზულდება? არა, თქვენ ამოხვედით. თქვენ ამოხვედით აქ და დიპლომატიური მიდგომა და სხვათაშორის ლენორმანი გაფრთხილებთ, რომ ზედმეტი ისეთ რა არის სიფრთხილე გამოიჩინეთ რა, სიფრთხილე. ყველაფერში კარგია სიფრთხილე და დისტანცია. არ გინდათ ძალიან გადამეტებული. არც ფინანსების ხარჯვა, თქვათ ოჯახში ქმრის ზურგს უკან ჩააყენეთ საქმის გულში მეუღლე, იმიტომ რომ აქ ჩანს რაღაც ისეთი უსიამოვნება, ისეთი რაღაც ისეთი კონფლიქტური საუბარი, რაც აციებს თქვენს ურთიერთობას, ხო? გიღირთ ასეთი ურთიერთობა, გიღირთ ასეთი თქვათ დანახარჯი, ფინანსური დანახარჯი, რომელიც თქვენს ურთიერთობაზე აისახება? არანამდვილად, ხო? ამიტომ გაითვალისწინეთ მეუღლის აზრები და მისი გრძნობები ჩემო კარგო. აი ესეთი რაღაც გამაფრთხილებელი არკანი მოგაწოდათ ლენორმანმა. ოჯახის შიგნით რაღაცა გამაფრთხილებელი არკანი. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ვნახოთ აბა თქვენი ფინანსური შემოსავლები. ვნახოთ თქვენი ფინანსური შემოსავალი. მეორე ვარიანტისთვის თქვენი ფინანსური შემოსავალი. როგორია თქვენი პირადად როგორია თქვენი ფინანსური შემოსავალი? თქვენი ფინანსური შემოსავალი, აქაც ამოვიდა რაღაც აი ოჯახის შიგნით, რაღაც აი ესეთი ოჯახის შიგნითა რაღაცა სიტუაცია, კარმული, ესეც კიდევ გაფრთხილებთ რაღაცას და აი ამ ფინანსურმა საკითხებმა კიდევ და კიდევ გაფრთხილება მოგცათ თქვენ. მეორე ვარიანტს ვიზიდას რეზონირდება ახლა ეს ინფორმაცია. კარმული კარტი ამოვიდა და აი ამან არ გაგიფუჭოთ თქვენ ურთიერთობა, აი ამ ფინანსურმა საკითხებმა. ეს ოჯახური მდგომარეობა.
შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა ხალხისთვის როგორი ხართ, რამდენად ძვირფასი ხართ, ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ და თქვენი დამოკიდებულება ხალხის მიმართ. ოჯახის წევრების მიმართაც თუნდაც. აბა ვნახოთ რა ხდება. მოდით ვნახოთ აბა ოჯახის წევრებთან მიმართებაში ვნახოთ აბა. ოჯახის წევრებთან მიმართებაში უსიამოვნება ჩანს. ოჯახის წევრებთან მიმართებაში ფრთხილად იყავით. რაღაცა პრობლემა არის პარასკევ დღეს. რამენაირად აღადგინეთ კარგი ურთიერთობა ოჯახში. შეკითხვა იყო ასეთი, ოჯახთან დაკავშირებით, იმიტომ რომ კონკრეტულად ოჯახი, იმიტომ დავსვიმე ასეთი შეკითხვა, რომ პირველივე აი პირად ურთიერთობაში ამოვიდა ოჯახური რაღაცა კონფლიქტი და აი აქაც ჩანს ოჯახი. თქვენზეა დამოკიდებული ახლა ეს აი ამ კონფლიქტის მოგვარება და მოწესრიგება. ჯანმრთელობა. ძალიან გაგვიგზელდა საუბარი. ჯანმრთელობა პარასკევი დღისთვის ვნახოთ აბა. როგორ ხედავს მეორე ვარიანტისთვის ჯანმრთელობას პარასკევ დღეს? მეორე ვარიანტისთვის ოჯახი ისევ სახლი ამოვიდა ფუძე. ვიცი ინფორმაციას კითხულობს ტარო. და თქვენ ამ სახლთან დაკავშირებით. ქალი, ბავშვი ამოვიდა, ფუძე ამოვიდა ოჯახი სახლი. და მადლობა ღმერთს სიხარული. იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება. ხო, ეს რასთან დაკავშირებით არის? ჯანმრთელობა, ხო, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ჯანმრთელობა, კარგად გაქვთ თქვენ ჯანმრთელობა და მოდით ნახოთ პარასკევი დღის ჩანაფიქრი ახლა. პარასკევი დღის ჩანაფიქრი. როგორ ხედავს ლენორმანი პარასკევი დღის ჩანაფიქრს? პარასკევი დღის ჩანაფიქრი. პარასკევი დღის ჩანაფიქრი. აქაც ჩანს რაღაცა საქმესთან დაკავშირებით. ჩანს რაღაცა თქვენი აქტივობა. ამ საქმეში მოიაზრება რაღაც დაწესებულება, რაღაცა სტრუქტურა, სახელმწიფო სტრუქტურა. ეს ეხება რაღაცა სახლს თუ რაღაც უძრავ ქონებას თუ აი რაღაც აი ესეთი. შეიძლება ეს საქმიანობაც იყოს, იცით, თქვენი საქმიანობა, რომელიც აი დაკავშირებულია აი ნახეთ ფინანსებთან პირდაპირ. ფინანსებთან არის დაკავშირებული. მოდით რა მთავრდება ამ სიტუაციის მერე. ეს სიტუაცია თითქოს რაღაცას ამთავრებს. ეს სიტუაცია ძალიან ფრთხილად იყავით შემოკარგო, ძალიან ჭკვიანურად წარმართეთ ეს სიტუაცია, იმიტომ რომ თუ თქვენ გონივრულად არ წარმართავთ ამ სიტუაციას და გონივრულად თუ არ იმოქმედებთ ამ სიტუაციაში, მნიშვნელოვნად იმოქმედებს ეს ფინანსურად თქვენზე, ფინანსურ შემოსავლებზე. თქვენს ხელშია გასაღები. პარასკევ დღეს თქვენს ხელშია ბედის გასაღები. როგორც გინდათ, როგორც თქვენ მოისურვებთ, აი ისე შეგძლიათ პარასკევ დღეს დაატრიალოთ თქვენი ბედის ბორბალი. არავითარი აგრესია, არავითარი განაჩხლება, არავითარი ზედმეტი სიტყვა. ძალიან დიდი დიპლომატიური მიდგომით აი თქვენს ხელთ არის ეს გასაღები და თქვენ ამ გასაღებით შეგიძლიათ ეს პარასკევის ეს სიტუაცია თუ აი რაც არის ეს თქვენი ჩანაფიქრი მთლიანად 90%-ით მოატრიალოთ თქვენკენ. გესმით? იმიტომ რომ აქ არის გამაფრთხილებელი არგანი, რომ რაღაცა ემუქრება თქვენს ფინანსურ შემოსავალს. გესმით? და აი მთლიანად დამოკიდებულია თქვენზე, თქვენს მიდგომაზე. გესმით? რაღაცა სიტუაციურად თქვენს მიდგომაზე, თქვენს თითოეულ სიტყვას დაუფიქრდით. პარასკევ დღეს არ გაიფუჭოთ საქმე. აი ასეთი გაფრთხილება მოგცათ თქვენ ლენორმანმა. პარასკევ დღეს. კიდევ მინდა გაჩვენოთ
აი ნახეთ პარასკევ დღეს. პარასკევ დღეს. აი ცელი ამოვიდა ცელი, რომელიც პირდაპირ ემუქრება თქვენს ფინანსებს. და აქვე ამოვიდა გასაღები, რომელიც თქვენ გიჭირავთ ხელში, ანუ სადავეები თქვენს ხელშია, რომ პარასკევ დღეს არ მოხდეს აი ასეთი რაღაც ნეგატიური გარღვევა, გესმით? თქვენზეა დამოკიდებული პარასკევ დღის წარმატება თქვენ ცხოვრებაში. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო პარასკევი დღის პროგნოზი ლენორმანისგან. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ ინფორმაციის მიღებისთვის. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამცემისთვის, ჩემთვის, როგორც ინფორმაციის წამკითხველისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ხომ გინდათ რომ გავშალოთ ხოლმე აი ესე ტარო და მოგაწოდოთ ინფორმაცია? ხო, და ამიტომაც დალაიქეთ, მოიწონეთ. ხო, ვისაც მოესურვა პერსონალურად ტაროს გაშლა, ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია. ის აპლიკაციები, რომ სადაც ჩვენ შეგვეძლება გასაუბრება ვიდეოს არის საშუალებით. თქვენს მიერ წინასწარ მომზადებული შეკითხვების საფუძველზე გაიშლება ტარო და მიიღებთ აი ამ შეკითხვებზე კონკრეტულ პასუხებს, აი ამ თქვენს კონკრეტულ შეკითხვებზე კონკრეტულ პასუხებს. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. უფრო მეტი ინფორმაცია მიიღეთ პირადად გასაუბრების დროს. კარგით, სულ ეს იყო ჩვენი საუბარი, დასასრულს მივახლოვდა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.